Ну, гада, который агар შემიძლია მიჩქური. მიდი, მაგრამ რას უყურებ? რავი, რამე ჩავარდოთ, ესე მაინტერესებს. მეც არ მაინტერესებს, მაშინ ახალი ამბები შე. მოგესალმებით, ქრონიკა აგრძელებს საგანგებო რეჟიმში მუშაობას. ქვეყანაში შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით პრეზიდენტი სააკაშვილი რამდენიმე წუთში საგანგებო მიმართვას გაავრცელებს, თუმცა ჯერჯერობით უცნობია განცხადება სატელევიზიო იქნება თუ სერიოზულად გავრცელდება. და სულ რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ ოკუპირებულ ახალ გორის რაიონში დისლოცირებული ინგოგოსების კოლელია. ნუ შენი პასელია? ნუ არცით აგაზე არ მეტყვებოს და სადილზე იგივე სამეგობრო წრეში. Is going in this room, too? No. But I remember the others. Eh? Oh, my interest is to each other, too. To Raga said for me, or Sagina faces to Raga Tsaruts. It's a answer to the Tormali Mullis, actually. How many Sabuos are Sulu? Pull it that was the two little Russia Sulu Gorks. Oh, dear, Tho. გავრცელდა ინფორმაცია, რომ სამხედრო მობილიზაცია გამოცხადდა ჩრდილო კავკასიის ყველა სამხედრო შენაერთსა და რუსეთის შინაგან საქმეთა სამინისტროს ზალებში. საბრძოლო მზადყოფნაშია რუსული არმიის ნაწილები სომხეთში, რუსული მილიცია ჩრდილო კავკასიაში ყაზარმულ რეჟიმზეა გადასული. დაიწყო სამხედრო წვრთნები, რომელთა მიზანია ახალი რუსული შეიარაღების ადაპტირება. ასევე ამ წუთისათვის უკვე შეიძლება დავადასტურდეს. Ой, ძალიან დიდი ხნის წინ მომენა ტრამა გადავნახოთ რა. უცილებლად. შეურიგდი ინგოს. რა, კი უნდა დაითრია ინგოს. მაგასთან უბრალოდ. იმა რა გამიკეთა ხე? ეგ არაფერი გული არ გაიტრა. თავარი შენი შხომეგურები ეგეთები მაგლები არ არიან და. თუ მინდა წამომერე და დავადგეთ და ხო ვიცი. არა, ეხაზე ეგრევე გავწირა. პირველი რუსული საავიაციო დარტყმები განხორციელდა თბილისის საერთაშორისო აეროპორტსა და ბაზიანის სამხედრო ბაზაზე. ეს ინფორმაცია სულ რამდენიმე წუთის წინ გახდა ცნობილი. ასევე დაიბომბა 31 ქარხნის ტერიტორია და ასაფრენი ბილიკი, ფოთი, სპორტი, საქაერო ნავიგაციის რადარები, საკომუნიკაციო ცენტრები, ჭურვები ჩამოვარდა სენაკისა და გორის სამხედრო ბაზაზე. ამ ინფორმაციას ამ წუთებში ვიღებთ. კორნიკისათვის სულ ახლა ხდება ცნობილი. Та ის უთი ურცელდება პრეზიდენტის წერილობითი მიმართვა ქართველი ერისადმი. და ძმანო, ჩვენი ქვეყანა დიდგან სასდელშია, ჩვენს დამოუკიდებლობას ისევე ემუქრება დაუნდობელი იმპერია. ახლა არის დრო ყველა ქართულმა ვიგრძნო თუ როგორ ჭირდებით სამშობლოს. ჩვენი დიდი წინაპრები უფრო დიდგან სასდელებში ახერხებდნენ სამშობლოს დაცვას, ჩვენს ქვეყანას უფრო დიდი სირთულეებით გადაგვაქვს. ამჯერადაც შევძლებთ გამარჯვებას, ჩვენ ვერაფერი გამიგეხსნით.